TV4 ეთერში 14 ნოემბრის საინფორმაციო გამოშვება ქრონიკა. რუსთავში 2024 წლის ბიუჯეტის პროექტის პრიორიტეტები მოსახლეობის ჩართულობით ზუსტდება. რუსთავის მერი ნოლა ცაპიძე ქალაქის მთავარი ფინანსური დოკუმენტის პროექტს ბინადრ მესაკუთრეთა ამხანაგობების 7-ზე მეტ წარმომადგენელს გააცნობს. შეხვედრებს რუსთავის საკრებულოს ფრაქცია ქართული ოცნების და მუნიციპალიტეტის სხვა წარმომადგენლებიც ესწრებიან. ბიუჯეტის პროექტს რუსთავის მერია საკრებულოში 15 ნოემბერს შეიტანს. Intensivul შეხვედრები გვაქვს მოსახლეობასთან, ამხანაგობის თავმჯდომარეებთან, მათთან ერთად გავდივართ ბოლო დეტალებს ბიუჯეტისა, რომელიც უნდა ვიმოქმედოთ 2024 წელს. Ჩვენმა გუნდმა გავითვალისწინეთ აბსოლუტურად ყველა ის მთავარი მოთხოვნა და გავწერეთ პრიორიტეტებში, რომელიც მოდიოდა მთელი წლის განმავლობაში, როგორც მოსახლეობიდან, ასევე ამხანაგობის თავმჯდომარეები მოსახლეობის სახელით აყენებდნენ მერის წინაშე. წინა შეხვედრაზე რაც თქვა, დიდი პროცენტით გაკეთდა ყველაფერი და გაგრძელდება იმედი მაქვს და ასევე იმედით ხვდები ახალ პროექტებს და ახალ გამოწვევებს. Rostavis municipalitetis საკრებულოს გენდერული თანასწორობის საბჭოს დღეს გამართულ სხდომაზე საბჭოს 2023 წლის სამოქმედო გეგმის მიმდინარე ანგარიში და საინფორმაციო ბუკლეტის პრეზენტაცია გაიმართა. პრეზენტაციის ფარგლებში საბჭოს თავმჯდომარე თინეთი ლოცულოშვილმა საბჭოს წევრებს საინფორმაციო ბუკლეტსა და სამოქმედო გეგმის მიხედვით შესრულებულ პუნქტებზე მიაწოდა ინფორმაცია. საინფორმაციო ბუკლეტში გაწერილია მნიშვნელოვანი სტრატეგიული საკითხები, როგორიცაა სქესი, გენდერი, გენდერული თანასწორობა, ასევე გენდერული თანასწორობის შესახებ კანონის მარტება და რუსთავის საკრებულოს გენდერული თანასწორობის საბჭოს სამოქმედო გეგმის ფარგლებში განხორციელებული პროექტები. Დღეს საკრებულოს დარბაზში მორიგი გენდერული თანასწორობის საბჭოს სხდომა გაიმართა. განხილული საკითხებიდან იყო მიმდინარე პროექტების შეჯამება და წარდგენა, ასევე გენდერულმა საბჭომ და სამუშაო ჯგუფმა ერთად იმუშავა საინფორმაციო ბუკლეტზე, რომელიც განხორციელდა დაფინანსების კუთხით. ფრაქცია ერთიანმა ნაციონალურმა მოძრაობამ მოახდინა. დღევანდელ საბჭოს სხდომაზე მოხდა თავმჯდომარის მიერ საბჭოს განხორციელებული პროექტების და მიმდინარე პროექტების პრეზენტაცია და განხილვა და შეჯამება, ასევე მოხდა დაანონსება სხვადასხვა ღონისძიებების და ვფიქრობ, ძალიან პროდუქტიული საბჭოს სხდომა იყო დღეს გამართული. Polițist număr mehute, sajara scolis pedagog, zia gaprinda șul să sacartulos dam sahure bulima sau rablis sau de pamienicea. Este armateba pedagog, polițist municipalitetis merman tavi cereza de șulma, polițist panicist tetris caroseteț altis majoritar ma deputat ma gogi meșolian ma piredat mi uloces de mas dam sahure bulima sau rablis tigelis sam carte nișan tanertet cadastes. Polițist municipalitetis merie și gamartul șehodres, polițist agarmanat de bloris sur centris hamzoneli. Este vanize de calac, polițist număr mehute, sajara scolis директори Мадона Ломсадзе ესწრებოდნენ. Ეხუთე საჯარო სკოლის პედაგოგს ხალბატონ ზია გაფრინდაშვილის სურს მიულოცოთ დამსახურებული მასწავლებლის წოდების მინიჭება. დამსახურებული მასწავლებლის წოდება თითოეული პედაგოგისთვის არის დიდი პატივი და მოხარული ვარ, რომ ეს წოდება ჩვენს მუნიციპალიტეტში მოღვაწე არაერთ მასწავლებელს აქვს მიღებული. ჩვენთვის ყველასთვის საყვარელ პედაგოგს ხალბატონ ზია გაფრინდაშვილს გადაეცა საქართველოს დამსახურებელი პედაგოგის ტიტული და დღეს მე საშუალება მქონდა პოლის მუნიციპალიტეტის მერთან ბატონ დავით ჩერაზაძეთან ერთად გადამეცა მისთვის საპატიო სიგელი და სამგერდე ნიშანი. მე მინდა მივულოცო ხალბატონ ზიას ეს აღიარება და უსურვო მას მომავალი წარმატებები. ეს არის წლების მანძილზე მოპოვებული იმ დიდი შრომის შედეგი, რომელიც აი დღეს დაფასდა. Რა სახით დაფასდებოდა ეს დღეს მე ზუსტად არც კი ვიცოდი, მაგრამ ვიცოდი, რომ რაღაც უნდა დაფასებულიყო. აი ამისთვის, რაც მე შრომა გამიწევია დღიდან ჩემი პედაგოგობისა, აი ამ დაფასებისთვის უღრმესი მადლობა მინდა გადაუხადო ყველა იმ ადამიანს, ვინც წვლილი შეიტანა აი ამ ბედნიერების მოტანაში. 15 ნოემბერს ქვემო ქართლის მუნიციპალიტეტში ამინდის პროგნოზი იქნება. წალკაში დღისით 13, ღამით 2. დმანისში დღისით 16, ღამით 6. თეთრიწყაროში დღისით 14, ღამით 4. ბოლნისში დღისით 19, ღამით 7. ბარდეულში დღისით 19, ღამით 8. Cardabashi trezit 21, ღამით 6 gradus.
თბილისში დღისით 21.9 გრადუსი იქნება. Რუსთავში დღისით 21.6 გრადუსი დაფიქსირდება. Am dat sfârșit clips, nahaut TV 4 oficialul web-ul, Facebook-ul, romelic, mudbivat, canal, clipat, recim și mușaops.